მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე მოტყუება თუ ნამდვილი გრძნობა, ანუ რამდენად ერთგულია კონკრეტული პიროვნება. ნახოთ, შევეკითხოთ სალვადორ დალის ტაროს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. 4 პოზიციად. დავიწყოთ. მომყევით, მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოტყუება თუ ნამდვილი გრძნობა. ეს სიცრუეა თუ ნამდვილი გრძნობა. პირველი შეკითხვა, მისი შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. Ra emoțiepten aris დაკავშირებული. Misi შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში ra emoțiepten aris დაკავშირებული. Ნახოთ პირველი. Მეორე. Თქვენ ორნი. Როგორ ხედავთ თქვენ ორს? Მესამე. Misi ფიქრები და ჩანაფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. Და მეოთხე, მისი გრძნობა, ნამდვილი სიყვარულია თუ სიცრუეში გამყოფებთ. Ნახოთ ერთი. Ეს არის შეკითხვები, რაზედაც აქვს პასუხები თქვენთვის ტაროს და რაც თქვენ არიცით. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენთან რეზონირდება. Იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. დავიწყოთ პირველი. Მისი შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, რა ემოციებთან არის დაკავშირებული? Მისი შემოსვლა. Აქ ჩანს ორიანის კვერთხები. Ძალიან ბედნიერად გრძნობდა თავს. Რაღაც გეგმები დასახა, თავისი მომავალი დასახა, ფიქრობდა დაოჯახებას თქვენზე. Ძალიან კარგ თვალზე გიყურებდათ, ძალიან ბედნიერი იყო. თქვენს გვერდით უხაროდა ეს ურთიერთობა. Აბა მე მაინტერესებს ერთი დავიხმავრო. Აი ეს 78 კარის დასტაც. Რა კარები გაიხსნა მის ცხოვრებაში? Აი ამ ურთიერთობით. Რა კარები გაიხსნა მის ცხოვრებაში ამ ურთიერთობით? Რა იყო ეს? Რა კარები გაიხსნა? Ამ ურთიერთობით მის უკან მდგომი ვიღაცა ქალბატონი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდა. Ნერვიულობდა და მზად იყო, რომ რაღაც მაგიაც კი გაეკეთებინა თქვენ ორზე და უფრო ზუსტად თქვენზე. Შეიძლება გააკეთა კიდევაც. Ახაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Კარგით. Შემდეგ მეორე. Თქვენ ორნი, როგორ ხედავთ თქვენ ორს? თქვენ ორს. Ეხლა დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. Რაღაც პრობლემების გამო. Აბა ვნახოთ. Პრობლემა, როგორ ხედავს ამ პრობლემას? Ეს არის ფორტუნა ამოვიდა, ნახეთ, ფორტუნა. Ბედით დაწერილია ეს ყველაფერი თქვენს ბედის ხაზზე. Ხო, შეიძლება კამათი მოგივიდათ. კამათი და ენერგიების წაგლეჯვას აქვს ადგილი. ენერგო ვამპირია, რომელიღაცა თქვენ შორის. Იმიტომ რომ ენერგიების მიტაცებას აქვს ადგილი. Აბა ვნახოთ ის, როგორ ჩანს თქვენს მიმართ. Ხო, უკვე ჩაკითხვა ჩან. ჩაკითხვა დავიწყე, იმიტომ რომ სქემაზე მე ეს კითხვა არ მაქვს. Როგორ ჩანს ის თქვენთან მიმართებაში? Ამ პიროვნების აქტიულობა ჩანს, მაგრამ რა არის იზით? Უშლის ხელს თავისი ოჯახი. Მე არ ვიცი ახლა ყოფილი
ცოლია მისი თუ ვინ არის, მას ოჯახში არ აქვს ისეთი სიტუაცია, რომ თქვენთან სერიოზული ურთიერთობა ქონდეს. აი ეს არის ხელის შემშლელი ფაქტორი. Ის ნერვიულობს ამაზე. Არ არის იცი, აი ჯამრთელი სიტუაცია არ არის მის მხარეს. Ის ბედნიერებას ნახულობს თქვენთან, მაგრამ ეს თქვენთან ეს სხვა პალასა, მაგრამ მისი ოჯახი ეს არის სხვა თემა. Აქ არის ბევრი პრობლემები, თითქოს ავადმყოფი ჩანს ვიღაც პიროვნება ავადმყოფობს ოჯახში. Შეიძლება ვიღაც გარდაცვლილიც იყოს ოჯახში, ბავშვი, აი არ ვიცი, რაღაცა ძალიან დამძიმებული სიტუაცია ჩანს მისკენ. Და სხვათა შორის ეს გარკვეულწილად მის ფსიქიკაზედაც მოქმედებს, ამ ადამიანის ფსიქიკაზეც, რომ აი ესეთი სიტუაცია მის სახლში. მესამე, მისი ფიქრები და ჩანაფიქრები, რაც უნდა იცოდეთ, აბა ნახოთ. Მისი ფიქრები და ჩანაფიქრები. Ну, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, სურვილი აქვს, მაგრამ სურვილი ერთია და ასე ვთქვათ, მომავალში რა შეძლებს და როგორ რასაძლევს აი მისი ეხლანდელი აწყო და წარსული უფლებას რის გაკეთების უფლებას აძლევს. ეს კიდე სხვა თემაა. ეს ადამიანი აგვერდება თავის შესაძლებლობებს თუ რა შეუძლია აი ამ ურთიერთობას, როგორ გაიხადოს აი ეს ურთიერთობა მომავლის ბედნიერებად ამ ადამიანმა. აი მაგაზე ფიქრობს და აკვირდება სიტუაციას. ნახოთ, აქვე მინდა ჩავეკითხო. მისი დაკვირვება და გამოსვლა, სურვილი რომ იბრძოლოს, რაღაცა სინათლე შეიტანოს თავის ცხოვრებაში. ერთადერთი რა სინათლე შეუძლია მას რომ შეიტანოს, ეს არის ფლირტი, ეს არის სიყვარული, ეს არის სიყვარულში ყოფნა. აი ეს არის ერთადერთი გამონათება მის ცხოვრებაში, რაც მასზე ამ მხოლოდ დამოუკიდებელი და სხვებისგან დამოუკიდებლად შეუძლია იმოქმედოს ხოლმე. ეს არის სიყვარულის თემა, თავისი პირადი საკითხები. ნახოთ თქვენთან მიმართებაში, თქვენს მიმართ გრძნობა. Როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს მიმართ გრძნობას? თქვენს მიმართ გრძნობას ნახეთ. აქ ჩანს ექვსიანის ხმლები. აქ ჩანს გრძნობაც, ურთიერთობაც და მას აქვს იმედი, რომ აი თქვენ შეძლებთ მის გამოყვანას აი ამ რთული სიტუაციიდან. რაღაც იმედი აქვს თქვენი. ესე იგი, ჩვენი ვიდეო იწერება ასეთი სათაურით: მოტყუება თუ ნამდვილი გრძნობა. ნამდვილი გრძნობაა. ეს არის ნამდვილი გრძნობა, ეს არ არის მოტყუება. მეოთხე. ეს არის მისი გრძნობა, ნამდვილი სიყვარულია თუ სიცრუეში გამყოფებთ. აბა ნახოთ. მისი გრძნობა, ნამდვილი სიყვარულია თუ სიცრუეში გამყოფებთ. აქ ჩანს მის უკან კიდევ ზურგს უკან ჩანს ქალბატონი, რომელიც არაძლევს მას უფლებას, თავისუფლების უფლებას. თავისუფლად აი სუნთქვის უფლებას რა, აი შეიძლება ითქვას, აი აღრჩობს რაღაც აი ესეთი შებოჭილობა მისგან. ნახოთ ახლა განთავისუფლება აი ამ რაღაცა მესამე პირიდან, პირისაგან განთავისუფლება, ეს მისი ოცნებაა. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ოცნებაა, რომ განთავისუფლდეს მისგან. Და ამ ჩაფიქრებული პიროვნების სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით. თქვენს გვერდით. თქვენ ძალიან მოსწონხათ ამ ადამიანს, თქვენგან ვერ გადის ეს ადამიანი, ძალიან უჭირს თქვენგან გასვლა. ცხრიანის თასები ჩანს, თქვენ ჩანხართ აქ მარტო ამ ურთიერთობაში და ნუ სურვილია რა თქმა უნდა რომ იყოთ ერთად, მაგრამ დიდი კითხვის ნიშნებია ჩემო კარგო. დიდი კითხვის ნიშნებია რომ თქვენ იყოთ ერთად. აქ ჩანს ტუზის მონეტები. ტუზის მონეტები, იცით, შეიძლება განვითარდეს ეს ურთიერთობა ისე, რომ აი ეს კითხვის ნიშნები უბრალოდ აღარ იყოს. მე მგონი ეს თქვენზეა უკვე დამოკიდებული, თქვენ ორზე. თუ დიდი იქნება სურვილი, რა თქმა უნდა თქვენი ურთიერთობაც იქნება, მაგრამ თუ რომელიმე ვერ გაუძლებთ აი ამ რყევებს, ამ გრძნობების რყევებს და არსებულ სიტუაციაში აი ამ რაღაცა ბარიერების გადალახვას თუ ვერ შეძლებთ, მაშინ რა თქმა უნდა ჩავარდება ეს სიყვარული, ხო? ამ სიყვარულის თემა. მაგრამ კიდევ გეუბნებით, თუ იბრძოლებთ, გამარჯვებული გამოხვალთ. გამარჯვებული გამოხვალთ.
Modit nahot ramdena tari perspectiva rom tken gamarjubuli gamokhvidet tken orive. Ertmanetisvis mebrzoli adamianebi. Tken orive nahot abam ramdenat gamarjubuli gamokhvalt ai am urtiertobis shenarchunebashi. Ძალიან დიდ გზნობებთან გვაქვს საქმე. Da, ეს არის ეხლა ამ ეტაპზე არის ძალიან ტკივილიანი ფიქრები და ტკივილიანი როიტყვენ ურთიერთობა. Რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება. Ღვთისშეწევნა არის. Სამყარო სურს თქვენი ერთად ყოფნა. Მამაკაც უნდი ხართ ძალიან, ძალიან გულით. Თქვენი ნერვიულობა და თქვენი ფიქრები ჩანს. Da, agretve, ფიქრები ჩანს რა, როგორ მოიმოქმედოთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან და საერთოდ გაუშვათ თუ არა თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ თქვენ რაც არ უნდა ქნათ, ის პიროვნება არ და ვერ გადის, იმიტომ რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს თქვენს მიმართ. Ძალიან დიდი სურვილი, აქ ხედავთ სილუეტებს. Თქვენი პარტნიორი და თქვენ. Ეხლა ამ ეტაპზე ჩანს თქვენი ურთიერთობა ესეთნაირად გაჩერებული. Gasagebi, gasagebi upro mamakatsis mkhares aris fikrov. Gasagebi upro mamakatsis mkhares aris rom es urtiertoba upro mis khelshia. Am urtiertobis gagzeleba, dasruleba da ase shemdeg aris mis khelshi. Eseti situatsia, kidev ra sheileba ra shekitva davsvat. Aba vnakhot mimdinare tslis bolomde ra sheileba sheitsvalos tkvens urtiertobashi. Îmi dinareț lis folom de rașele va șeit folos când sunt iertul vașin. Steloba, ceans, da didi nerviul oba, imperatorii ceans, imperatorii esari, mama gați si sahi tamovi, da rumeliț, să tare os, ucma opilua ta visi, scovrebit, da se șeme. Magram, scoteșoriți lieri pirovneba, nebis opiani pirovneba, და ცოტა როგორც ნერვებიც გაფუჭებული აქვს. Ნერვული სისტემა აქვს გაფუჭებული, იმიტომ რომ ნუ ეხლა ყველა ვერ უძლებს ამდენი პრობლემას. Აქ ჩანს მისი მცდელობა რომ თქვენთან იყოს ახლოს. Როგორც პარტნიორი, თქვენ პირდაპირ აგიჟებთ მას. Სიტუაცია რომელიც გამოსა თქვენ შორის, ეს არის ენერგიები არის გასასუფთავებელი ამ ურთიერთობაში. Da, survelis mihceva chans, magram imperiot și are rogos cu engeci care bat rogos cu engindat, magram auțilbat mihceva e survili. Sam parușet semnite, sam parus dahmare bit. Aies. Minda gisurut ce am tăiat la bednire, bag argat opnete, ak șemilia, nu romeli argane biamovigo. Programistuis. Programistuis. Gamot geba es. Es. Ესეც ნახეთ თქვენ როგორ გიჭირთ გადაწყვეტილების მიღება. Როგორ გიჭირთ და ელოდებით ცვლილებებს. Ცვლილებებს ელოდებით, რომელიც რაღაცნაირად გონიათ რომ დადგება თქვენს ურთიერთობაში. Კარგი სასიკეთო ცვლილებები. Ეხლა ნახეთ. Ფორტუნა, 10-იანის მონეტები. Ეს პიროვნება და თქვენ. Ეს პიროვნება და თქვენ ერთად. Ქურუმი ქალი და იმპერატორი. Ქურუმი ქალი, რომელიც დიდი მოთმინებით ელოდება აი ამ მოვლენების განვითარებას სასიკეთოთ. Და მეორე, შეგიძლია დასკრინო და შეინახო თქვენ ერთად ყოფნისთვის პროგრამა. მეორე. Ეს არის 10-იანის მონეტები და ფორტუნა. 10-იანის მონეტებისა დაკავშირებული დაოჯახებასთან, ბედნიერებასთან, ყველანაირ წარმატებასთან, სიკეთესთან. Და ფორტუნა, თქვენ ციცით, რასაც ნიშნავს ფორტუნა, ეს არის ბედის ბორბალი და თქვენკენ მოდის, თქვენია, თქვენია ეს ბედნიერება, რაც გეკუთვნით. Ესეც შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Da, like-et video, ქვემოთ დააწყაბეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი like-ი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rachie Heva Matvisat Mogesorubat personal urat Aros Gartis Gashla, Shegzia Damireko, Tamimezijot, Hutits Hratzra, Hutish Vidish Vidis, Samiot Hisami, Vimorep Hutits Hratzra, Hutish Vidish Vidis, Samiot Hisami, Damireke Tamimezijet, Doutkator Sat, that Quentis Gashalot Aro, Twinsavi Shekit Hobbit, Quenivet Chartulobit. Am informatit Quenic Nebit Captrilebuli, Anushe Yara Rebuli, Damshi de Bullets, Dagazona Sorabullets. Minda gisurot jamtheloba, bedniereba, kargat qopna da ghtishezevna konodet. Momavel shekhvedrande.